მოგესალმებით მეგობრო ყველას, მე ვარ აიბალი, ეს არის ქილერის ახალი ეპიზოდი, ყველაზე დიდხნიანი ეპიზოდია და ვიღებთ ტრომთან ერთად. ტრომ, რა გაცვია, ბიჭო, ეს რა არის? იმენა, ეს ახალი ერაა, baby. It's raining tacos from out of the sky. Tacos, no need to ask why. Just open your mouth and close your ე, ლადუკა, მოდი ხოძე, ბიჭო. ენისია ხო იცი? ის რო უნდა დაუბრიდოთ. აი ქვემოთ როა. ბიჭო, უნდა დაუბრიდოთ, კაი, მაგრამ ვინ დაგვავალა ე? მე რა ვიცი. მეცა გავიხსენო, კაი მე? აა, ჯონი ბიძია, ხო. ჯონი ბიძია. ასე ეწერა კაი, დაუბრიდოთ რა. ტელეფონი გიკავს. გაუმარჯოს ჩემი ძმა, ტრომს ვესაუბრები? ტრომს ესაუბრებ კი არა, მე ვარ ბიჭო რა, ესაუბრებ ხო ბიჭო, მერე? აი მაგარი მკიდია ახლა და მომისმინე, შენი შეყვარებული ლამზო ჩვენ გყავს ბრატ. ლამზო, ფუ თქვენ არ არის პეტრიას ყავს, ახ ხმა გამოგონით ვის. ტრომ მიშველე. აი მე ლამზოა ბიჭო. თუ გინდა რომ შენი პატარა შეყვარებული ცოცხალი ნახო მაფია. გიშვერით აუცილებლად. და შენი ძმაკაციც წამოიყოლე. კარგი, მაფიის მისამართი ჩაგვიგდებ და იქვე ჩაგვბრიდოთ ბიჭო. მაფიის მისამართი არა, ყავას მოგიტან კიდე, შენც უნდა იპოვო ეგ, დავაი აბა კარგად. ბიჭო, მაფიის წევრები იყვნენ და ასე მითხრენ, შენი შეყვარებული ლამზო მათ ჩვენ ყავსო და შენ და შენი მეგობარი აიბალიო მოდითო მაფიისთანო და მე ვუთხარ სად ხართ მეთქი რა ის მაფიის მისამართი. აუ ბიჭო, მე გადავები? აუ მე ვიცი ძმა, ლექსოსთან უნდა წევიდით, მაგანიც უეჭვე, წამა. ლექსო რა ფერ ყველაფერი იცის. აულის მცოდნეა ბრატ, წამოვი. რაულის ინტერნეტი მცოდნეა. საკუთრებით ჯონის იცის და მია ხალიფას მცოდნეა. წამოვი ბიჭო, მალე. ე ლექსო როჩე ლექსო მომისმინე ბრატ, ბევრი დრო არა გვაქვს აგერ ტრომის შეყვარებული მოიტაცეს მაფიოზებმა და შენ ხო არ იცი მაფიის ადგილმდებარეობა. ბიჭო მე არ ვიცი, მაგრამ ვიცნობ როჟას, რომელმაც იცის ნომერს გეტყვით. დავაი, თქვი მიდი, მიდი. ტრომ, ნომერი ჩაიწერე. კაროჩე ტიპის ნომერია 557 112 91 და მანქანის ნომერია ხნხხ. კაი ჯიგარი ხ. ხნხხ. ბოლოს როგორ? ხნხხ. ხო, მიახალიბა ჯონის შეყვარებული. მომისმინე ბიჭო, მე წამოვიდე? აუ არ გაგიტყდეს, მაგრამ შენ არ იცი ბრატი, რა ეს გამოყენება და იქ რო დაიჭრა, აი არ ვიცი რა, ვერ ვაპატიებ ჩემთვის რამე რომ მოგვიდეს, დარჩი რა. აი აბა ძმა. აი ლექსო აბა ჯიგარი ხარ, ჯიგარი ხარ. დაურეკე ბიჭო მაგას, მაგრო ეს. დაურეკე და იგე. გამარჯობა ძმა. გაუმარჯოს. თქვენ ჯემალა ხართ? კი, ჯემალა ვარ. ვის ვესაუბრები? მე ვარ ამას აქ. ლექსო. ხო, ლექსო ხო. ლექსოს ძმაკაცი ვარ. ლექსოს ძმაკაცი აგნებავთ. მაფიის მისამართის ნომერი გვჭირდება. ლექსომ იმას ყოვლის მცოდნელმა ვერ გვითხრა და გვითხრა რომ უფრო ყოვლის მცოდნელი არსებობსო და თქვენ ნომერ მოგვცა და გითხარ სადა ბიჭო. კაროჩე ბრატ, ლექსოს ძმაკაცი ჩემი ძმაკაცია და ხო გეტყვით, კაროჩე აეროპორტი ხო იცით? კი, აბა აეროპორტში ვარ გაზრდილი ბიჭო. ერთხელ თვითმფრინავმა გამიტანა დროშო. კაროჩე აეროპორტთან მოდით და იქ დაგხვდებით მე. კაი. რა თქვა ბიჭო? ბიჭო, აეროპორტ, ანუ აეროპორტში არიან. აეროპორტი მე ვიცი სადაცაა, კაი, წამო დევეშვით მალე. აეროპორტში მოდიო და ისაუბრებიო. ხო და იარაღები მომზადე ბრატ, იქანე ახლა სერიოზული მაფია ის ხო არ გონია. შეიძლება ეგას მაგარ გვაბოლებს, არ ვიცით. რას გვაბოლებს? მე ბრატ ვერ ენდობი ლექსოს ძმაკაცის სიტყვას ბრატ, წავიც. ბიჭო, აქ კი მევედით, მაგრამ დაურეკე მაგ როჟას, რა იცი რა ხდება. ხმა მაღალზე ჩართე რომ მეც გავიგე. გონი არ გადის, მესავნა ხო? სად ხარ ძმა? აა ბიჭები მოხვედით უკვე, არ გევლით ასე. კი, მოვედით. კაროჩე, შეგინით შემოდი ჩემი ძმა. შენ ბიჭო. შევიდეთ, აუ ამას ვერ გავტეხავთ. კაი, აგერ შევარდეთ, უჯებ შუშა გავტეხოთ და იკიდე. კი, შემოვედი. კაროჩე, კაროჩე მან წინ იარე ბრატ ხეებისკენ. იქ არის შესასვლელი და იმ შესასვლელში უნდა შემოხვიდეთ. ეს მომხედავს. სად ხარ ე, ჩემი? მაგაზე არანერვულ კამერები მაქვს შემოთ გამოქვაბულით დროზე და მან ნავებია და ნავებით მოდით. გუგუ. ის რა ადგილიაც მაგ მაფიას რა უნდა. ესე კაი გასარეგულირებული კი არა. ერთად რო წავიდეთ ბიჭო. აუ რა ცუდი გზაა ბიჭო, აუ შენი. მაგარი ცუდი გზაა. ხო, მაგიტო ეს დამპალი აქ რა უნდა ძმას? გონი აქ ამოფი. ჩუ რა. ე ვინ ხარ კაცია ძმა გაჩუმ. შენ ახლა ტრიუკი გადმოხტები? ჰა, ხელები მაღლა ბიჭო. გასაკეთებ ჩემი ძმა ტელეფონზე მე გელაპარაკ ბრატ. აა, შენ იყავი ბრატ, იზვინი. კაროჩე შეგნით არიან ბრატ და შედით და თავი მოაჩვენეთ თვითონ მაფიოზები ხართ, არ დაიწყოთ, თორე დაგვერხება. აი ჩემო ძმაო ჯიგარი ხარ, დავაიტრომ. ჩუმად ბიჭო. თვითონ მაფიოზები ვართ. ზდაროვა ბიჭებს, ჩვენ ახალი მაფიოზები ვართ, ზდაროვა. გამარჯობა, მე გიორგი რა მე ხო, მე გიორგი, შენი სახელი? ზდაროვა ბიჭებს, ზდაროვა. ეს? მე ახალი მაფიოზი ვარ. ტრო, მოდი აგერ ბიჭო. ერწა, მოდი. ეგერ დაინახე ვინ ზის? დაინახე ვინ ზის თქო? ბიჭო ის ბარიგაა ძმა იარაღებს რო ყიდის და მაგა ეგ მიცნობს მე. არ ვიცნობ მე, მაგრამ შეიძლება იცნობდი აბა. შეიძლება კი არა იარაღებს მაგის გამყიდულობდი, აუ ეს მიცნობს ბიჭო. აი. ერწა მოდი აქ, ერწა ცოტა ნერვიულობს, მოდი. რა იყო? ბიჭო არ გისმენს მაგ ჩემი. და მომეფარე რომ იქით გავიდე, შეიძლება შენი შეყვარებული იქ იყოს ძმა. ეს რა არის აქ? რა ვიცი, ის რამდენი ფული? აი მოვტეხოთ ესენი ძმა რა, წამოდი მომეფარე. ეს დაროვა დავათვალიერებთ ბიჭებო აგერ რაღაცებს. გაუხეთქავთ სახეს იმ ქალს განსაკუთრებით. ფუ რა სუნია ძმა? ფუ ჩემი კაი ეს რა არის? ე რამდენი იარაღებია ბიჭო აგერ. ცოტა ჩუმად იყავ გაფოსებული იქით გაიღეთ. არაფერი ბიჭებო. ეს რა ადგილია? ბიჭო, ტრომ. ლამზო, არ იყიდო, ლამზო, არ იყიდო. ეს გოგო მეცნობა ბიჭო ეს ვინაა? ე ანი გეიმერი. ეს ანი გეიმერია. ვა შენი ქრაში. აქ რასაკეთებ? აუ ესეთი შეშინებულია ვერ ლაპარაკობს ბიჭო ანი არ ნერვიულო გამოგიყვან აქედან უეჭველი. ბიჭო მომისმინე ახ. კაროჩე ტრომ მომისმინე. მოდი აქ ესე უნდა დავბრიდოთ რა. სხვა გზა არა უნდა დავბრიდოთ. შენ გიყვარს ანის სპეშალ გეიმერი და არ იცოდი რომ ეს ანის სპეშალ გეიმერი. ბიჭო ანის სპეშალ გეიმერი კი არა ჯერ ესეთი თმები აქვს მას შეღებილი და სხვანაირად დაცვია და ვერ ვიცანი. აა თქვა შეიძლება. მომისმინე ეგ კი არა ბიჭო ანი მომისმინე ბიჭო უნდა დავბრიდოთ მეთქი ესენი ბრატ. ბა სხვა გზას მე ვერ ხედავ. მე იცოდი ბიჭო ძალიან ბევრი არიან და რამე უნდა. მაისა იდეა მაქვს. იარაღები ხო და ბიჭებო ეს აკაემები ვისია გასარე არა მეიცადე ეს კაი მეცა ეს რა დებილობა იარაღია ბიჭო ამით გადავწყვოთ აქაურობას იმენად არ გადაწვა ბიჭო ეს ადგილი შეიძლება დაგვჭირდეს მერე კიდე არ გადაწვა. აგერ ბიზონს ავიღებ რა იარაღია ფუ ბანძობა. მე ეს მიჩვენე პული მივოდი ბიჭო. დავაი დაუშვათ ახლა. ბიჭებო ერთმანეთი გავიცნოთ მე აიბალი ვარ. ე ბიჭო შენ ის არა ხარ? კი ეგ ვარ. ტრომ დაუშვი ამათი. დაუშვი. ოპა ყველა გადავხოცეთ ბიჭო. მიდი ახლა გაჩხრიკე რომელიმე შეუძველი იქნება რამე გასაღები და გოგოები გამოიყვანე მიდი. ამას აქ. აითრიე მიდი და მე ამას დაველაპარაკები. ჩემი ძმა რა ხდება? ჩვენ აგერ გავანეიტრალეთ სიტუაცია, ბრატ, გადავხოცეთ ვაფშე ყველა ვინც იყო, არავინ აღარ დარჩა და რა ვიცი, შენ კი რა ხდება? კაროჩე ჩემი ძმა მაგარი დარხეული გვაქვს, უნდა გევიქცეთ აქედან, ბრატ. ძალიან ბევრი მაფიოზი მოდის და დარხეული გვაქვს, უეჭველი უნდა გევიქცეთ. გოგოებთან ერთად. უ რა სიძახი, ჩემი ძმა, აუ ჩანდაბა. ტრომ, ბიჭო. ტრომ. რა კარგია ცხოვრება, ცი. ანუ წამოდი ახლა და სოსისანგები იქნება და მოღგიხარ. მომისმინე, შეჩემო. ბიჭო, მაფიოზები მოდიან, უნდა გევიქცეთ, უეჭველი გოგოები უნდა გავაქცევთ ნავით და ჩვენ მოკლე მხედა ნავიდეთ და დავბრიდოთ ესენი. იარაღები მოვტეხოთ, იარაღები დავაი. გადავწვა? ეს ადგილი რო დაცარიალდება, შეიძლება ჩვენი ბაზა გახდეს, იმიტომ რომ ჩარჩოების უკან რაღაცა გასაღები იყო, მოიცა, ამის გასაღებია უეჭველი. დავაი ბრატ, ამას გავხსნით, ბარემ გავლოცოთ. ოპა, რეებია შენ. ო, ბიჭო. ტყვიები რამდენია? ბიჭო, სტაკი ემერალდებიო, ტო. მაგრაები დევს. ეს რა არის ბიჭო? ეს რა არის ბიჭო? ისინი გოგოებს წამოიყვანე. გოგოებო, თქო უნდა გაიქცეთ ნავებით, რა ჩვენზებით უნდა ავიდეთ, მაფიოზები უნდა დავრიდოთ. ჯემალას გაყევით. მოკლედ ანიში, მომისმინე, შეიძლება მოუკვდე და ბოლო ჯერ გნახულობ და უნდა გითხრა რა. მოკლედ მიყვარხარ და მთელი ცხოვრება მეყორები. მუა. რომ წავედით. ოპა, ამოვედით. ფუმოთ, ბიჭო. გოგოები ხო წავიდნენ ნავით უკვე. ბიჭო, რავი, ჯემალას კი გავაყოლე, მაგრამ წადი შენ რა, შენ დახვდი ამათ და მე მივხედა. დახვდე? ხო, რა ვიცი. არა ბიჭო, ის ტიპი წაიყვან და იქ რო იყოს, სერგეას მაგაცი კი არა და ლექსო. კაი, ბაზარი არა, მოიცა, ამათ გავხედო. ლექსო. ბიჭო, რამდენი არიან ძმა? აუ, ცოტა იქნებიან სულ რაღაც მე ვერ ვი, ბიჭო, მოიდი ერთ მიდახოთ. რა არის? ეს რა არის? ბანკი რო გაძარცვეთ, მაშინ არა და ორი კაცი რო უკალს, მაშინ მევიდნენ, შობელი თავ. ო, კაი, რო ჩვენ უნდა გავარდეთ რა. ისინი ხო გაქვს ცეცხლსასროლი იარაღი ხო გაქვს? იარაღი და კაროჩე, მარჯვენა მხარე შენია, მარცხენა ჩემია და არ ვიცი როგორც გინდა ისე იყო. დავაი, უნდა გავარდეთ. 3 2 1. ბიჭო, ამოუწყვიტეთ ნახევარზე მეტი რა, დავაი. გავიქცეთ გოგოებთან, ან რა ვიცი, რა მევქნათ, ცოტა დარჩა. დაუშვი და მათ. ვა, ბიჭო, პოლიცია გაიჩნდა. ტრომ, მოვხით, სამყაროება გადატანილია. მოი აქ. კაი, ჩვენ კი გადავარჩინეთ რაღაც, მოდი აქ. რაღაცები კი გადავარჩინეთ, მაგრამ ჩვენ ძებნელები ვართ, ეგ ერთი ბანკი რო გავიტანეთ. მკვდარი უგონი ვართ ხალხს, მაგრამ გვიცნობენ. და მეორე რომ ხალხი რო მოკალეთ, მაგის გამო რამდენი ხალხი ამოწყვეტეთ, 60 გვიჯენ და ბიჭო, ამდენი ფული გვაქვს, სახის ოპერაცია რო გავაკეთოთ და შენ რო გახდე ტრომი და მე აიბალი. რა ის სახის ოპერაცია, ბიჭო, წესერად მე იქეთ ერთ წამ. ოპა, იჭერენ ბრატ იმათ. კაი, ნავებით ისევ გვირაბში უნდა შევიდეთ, აზრი არა. კაროჩე, გოგოებო და ბიჭებო, მომისმენთ, პოლიცია არის იქით ყველგან. აქეთ ამ მხრიდან მოიცა გავალთ? აქეთ არაფერი არა. არა, გავალთ? კი. არა, დაგვინახავენ სეტკა. მე ვიცი, ეს იდეა. ნახე? მოიცა ბიჭო, რა ის იდეა. კაროჩე, მომისმინეთ რა, უკან უნდა დავბრუნდეთ და უნდა დავიმალოთ იმ მაფიოზების ადგილას, იმიტომ რომ პოლიცია არის დაგვიჭერენ. ერთ რამეზე შევთანხმდეთ რა, მე და ლამზეს ცალკე ოთახი გვექნება და რაც გინდათ ის გიქნათ, მე თქვენ სამს. ხო, გექნება, დამშვიდი, წავედით ახლა. აი, კაროჩე, მომისმინე, ჩემი ძმა, შენ რას იზამ ახლა აქ? კაროჩე, ბიჭებო, მე ვუყარაულობ, თქვენ დაისვენეთ რა, ვუყარაულობ, რომ ვინმე არ მოვიდეს. აი, მაშინ ამ კარებს დავკეტავ, ბრატ. მიდი აბა ჯემალ, შენ იმედზე ვარ, ჯიგარი ხარ ძმაო. მე წავალ ერთი ტრომს შევხედო. ახმები გამოდის ძმა, მეცა შევიხედო. ვაუ. ბიჭო. მოიცა უყურო. ტრომ, კაროჩე, ბიჭო, დაისვენე შენ და ლამზო. ჯემალ კარებს ყარაულობს, მე და ანი იქ ოთახში ვიქნებით. დავაი აბა შენიც. მომისმინე, პირველი ბიჭი მინდა რომ გაკეთო. დავედი მე ჩემ გოგოსთან დავიძინებ რა, დავიღალე. მოკლედ ანი, როგორც გითხარი, მიყვარხარ რა და ეხლა მოდი ჩაგეხუტები და დავიძინებ, იმიტომ რომ ძალიან დავიღალე და ძალიან მიყვარხარ. წავიდა. მოკლედ მეგობრებო, დღეს ეს იყო, თუ მოგწონთ ვიდეო დალაიქეთ, ფუშენი. გამოიწერეთ არხი, თუ გინდათ მეტი ვიდეო ტრომთან ერთად ტრომის არხიც გამოიწერეთ, ყველაზე დიდხნიანი ეპიზოდია და ტრომმა ძალიან დამაწყვიტა ნერვები და დავეშვით. შეიძლება ეგ დანა არ გამიკეთო უკან გაჩენ. ვაი მე არ.